მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი ყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს თქვენთვის საჯარო გაშლა, ტარო საჯარო გაშლა და თქვენთვის გაიშლება წითელი და შავი ბრილიანტები და რა თქმა უნდა სიყვარულის თემაზე, რომანტიკულ თემაზე, თქვენს პირად საკითხებზე. და ძირითადად, რაც გაინტერესებთ, მისი ფიქრები, მისი გრძნობები, რას აპირებს? ურთიერთობაში დარჩენას, ურთიერთობიდან გასვლას, თუ რას აპირებს, რას ფიქრობს ეხლა თქვენზე? ნახოთ აბა, თუ გასულია თქვენი ცხოვრებიდან და მაშინ შევეკითხოთ მისი ნაბიჯები, მისი სურვილი დაბრუნების, ხო? აბა ნახოთ, როგორ ხედავს წითელი და შავი ბრილიანტები ამ სიტუაციას, რაც ხდება ეხლა თქვენთან. ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. აი ახლა ვინც ამოირჩევს ამ ვიდეოს, აი ამ დასათაურებით, მისთვის იქნება ეს ინფორმაცია. ჯერ არ ვიცით წინასწარ რა ინფორმაცია ამოვა, ხო? აი ვინც ამოირჩევს ამ ვიდეოს, მისი იქნება ეს ინფორმაცია. მასზე რეზონირდება. ნახოთ აბა, რა ინფორმაცია იქნება თქვენთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენი ყოდის ადამიანი, ვისთვისაც გაშხერდება აი ახლა დღეს რამდენიმე წამში ინფორმაცია. მისი აზრები, ჯერ ნახოთ, შევეკითხოთ, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას, თქვენს წყვილს ეხლა ტარო, როგორ ხედავს აბა თქვენს წყვილს, როგორ ხედავს? ეხლა ასეთი სიტუაცია, არც ისეთი სახარბიელო, რომ გული გაგიხაროთ. ოთხიანის ხმლები ჩანს. აქ არის სიტუაცია, როცა ადამიანს უნდა გასვლა, ან და ჩხუბი, კონფლიქტი, რაღაც აი ასეთი ჩხუბი და კონფლიქტი. ნახოთ, საღამოს გზაზე საღამოთი მოხდა რაღაც და შედეგი ნახოთ, რა მოყვა ამას. ნახოთ, პიროვნება, რომელთანაც მოგივიდათ კონფლიქტი, ცოტა იყოს ენერგოვამპირია. მას იმ წუთში გაეხარდა ეს უსიამოვნება თქვენთან, წაგართვათ ენერგიები, დაგტრგუნათ, თქვენ ნერვიულობთ, თქვენი ფიქრები არის დათრგუნული, დეპრესიული, სტრესული. აი ეს ყველაფერი, ეს ენერგიები, თქვენ უგზავნით მას ამ ენერგიებს, გესმით? ის არის ამ ურთიერთობაში ენერგო ვამპირი და თქვენ წარმოადგენთ მისთვის ენერგო დონორს. ის იკვებება თქვენი ენერგიებით. ის ეხლა იცინის, თქვენ ტირი ხართ. რა გამოდის? რომ ის გართმევთ ენერგიას, ხო? უნივერსალურ კოსმიურ ენერგიას. მოდით ნახოთ ეხლა, რამდენად მოსწონს სამყაროს ეს ურთიერთობა. ურთიერთობა, რომელიც დაიწყო, იცით როგორ დაიწყო? რომ თქვენი დეპრესიიდან, თქვენი ფიქრები, რომელიღაცას ჭირდებოდა ურთიერთობაში ყოფნა, რომელიღაცას, და რომელიღაცამ გამოიყენეთ აი ეს. შეიძლება თქვენ გამოიყენეთ და შეიძლება იმან, რომ აუცილებლად ვიღაცაზე უნდა ეფიქრა, აუცილებლად ვიღაცაზე უნდა გადართულიყო და აუცილებლად ვიღაცასთან უნდა ქონოდა ურთიერთობა. და რატომ? იმიტომ, რომ წინა პარტნიორზე მიღებული კრახი თუ მარცხი გადაელახა რაღაცნაირად და გადაეხარშა, ასე ვთქვათ, ის სტრესი, რაც წინა პარტნიორისგან მიიღო, პარტნიორისგან. ვნახოთ აბა, როგორ ხედავს ეხლა მის ნაბიჯებს, მის ეხლანდელ ფიქრებს. ეს ადამიანი ხო დაგვერდებათ თქვენ, რას იზავთ, რას მოიმოქმედებთ, თქვენს ნაბიჯებს აგვერდება. თქვენს მანიპულაციას ახდენთ, აქ ამოვიდა ჯოკერი. დიახ, თქვენ იმყოფებით ამ პიროვნების ზეგავლენის ქვეშ, ენერგეტიკული ზეგავლენის ქვეშ. ის იღებს თქვენგან ენერგიებს, თქვენ ხართ მისთვის დონორი. ნახოთ აბა, მისი ნაბიჯები,
არა, უფრო სწორად, რას აპირებს, მოდით ვნახოთ, აბა, რას აპირებს ეს პიროვნება ამ ურთიერთობაში? რას აპირებს? თქვენ თუ არ გადაადგავთ ნაბიჯს, თქვენ თუ არ გაუგზავნით SMS, ან თუ არ დაურეკავთ, ეს პიროვნება გავა თქვენი ცხოვრებიდან. ეს პიროვნება ელოდება თქვენს აქტივობას, თქვენგან ბოდიშს, თქვენგან სითბოს, თქვენგან მოფერებას. თუ ეს არ იქნება, ეს პიროვნება აპირებს გასვლას, რომ იცოდეთ. ნახოთ მისი გრძნობები. ეხლა მისი გრძნობები. ეს პიროვნება დაკავებულია ჩვეულებრივად თავისი საქმიანობით, თავისი ფინანსებით და აგრძელებს ჩვეულებრივად ძველებურ ცხოვრებას, ასე ვთქვათ, და პარალელურ რეჟიმში და უფრო ნაკლებ დროს უთმობს იმაზე ფიქრს, თუ თქვენ რას იზავთ, მაგრამ ფიქრობს და გაგვირდებათ, რომ იცოდეთ. იცით, როგორ არის განწყობილი? იქნება, იქნება ეს ურთიერთობა, არ იქნება და არ იქნება. მორჩა, აი რაღაცნაირად ესე ხელი აქვს ჩაქნეული. თითქოს მისთვის არაფერს არ წარმოადგენს ეს ურთიერთობა. თითქოს არაფერ ღირებულებას არ წარმოადგენს ეს ურთიერთობა. აშკარად თქვენ უფრო მეტი გრძნობები გაგაჩნიათ მის მიმართ, ვიდრე მას თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ ახლა, მე მაინტერესებს ლენორმანსაც შევეკითხო. როგორ ხედავს ამ ურთიერთობას? და სხვა თუ ჩანს ვინმე უკეთესი ვარიანტი, იმიტომ რომ თქვენ ცოდოხართ ამ ურთიერთობაში. ეს ადამიანი თქვენ, თქვენი ეს ადამიანი თქვენი ენერგიით იკვებება. აბა ნახოთ, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ლენორმანი. მონეტების მეფე. მონეტების მეფე, რომელიც კმაყოფილია ეხლა თავისი რაღაც ცხოვრებით, თავისი ფუფუნებით. ის იმყოფება მშვენივრად, მშვენიერ პალასაზე. ნახოთ აბა შემდეგ. და ამოვიდა როგორც ვალეტი ყვავი. ვალეტი ყვავი, ანუ სიცრუე. სიცრუე, რომელიც პიროვნება, რომელიც აი გიხარებდათ გულს, იცით, როგორც ბავშვ თქვენ ისე გიხაროდათ, ისე გჯეროდათ მისი. ეს პიროვნება შენივრად კარგად სარგებლობდა ამ თქვენი სილაღით, თქვენი წრფელი სიხარულით და თქვენი წრფელი სიყვარულით სარგებლობდა ამითი. არაუშავს, ალბათ საჭირო იყო ეს განსაცდელი, ეს გამოცდა სამყაროს მიერ გაკვეთილი თქვენთვის, რომ დაგენახათ, რომ ასეთი ადამიანებიც არსებობენ ცხოვრებაში. მოდით ეხლა ვნახოთ, ამით ხომ არ მთავრდება ცხოვრება, ხო? არ მთავრდება ამით ცხოვრება, არ მთავრდება. თქვენ აგრძელებთ ცხოვრებას და მე გირჩევთ, რომ ამ პიროვნებას არ დაურეკოთ, არ დაუმესიჯოთ და საერთოდ თუნდაც მოპრუნდეს თქვენკენ, არ მიიღოთ, იმიტომ რომ იგივე წრეზე მოგიწევთ გავლა. შევეკითხოთ ახლა ლენორმანს, რას აპირებს ეს პიროვნება? ცალკე აღებული. ცალკე აღებული ეს პიროვნება რას აპირებს და შემდეგ გადავიდეთ მომავალზე, თქვენს მომავალზე. ცალკე აღებული ეს პიროვნება რას აპირებს ამ ურთიერთობაში? ნახეთ, ამოვიდა ენერგო ვამპირი, ტიპიური. ენერგო ვამპირი, რომელიც არის თქვენ ცხოვრებაში უბრალოდ შემოპარული. შემოპარული, რომ მოიპაროს თქვენი სიყვარული, თქვენი ენერგიები, დრო, აი არ ვიცი, ყველაფერი, ხო? ყველაფერი მოიპაროს თქვენგან, თქვენ მისთვის იყავით სასურველი პარტნიორი და მშვენივრად კარგად ისარგებლა ამითი. არ გაიტეხოთ გული, არ დაგწყდეთ გული, ეს მიიღეთ როგორც უძვირფასესი გაკვეთილი თქვენთვის, უძვირფასესი. თქვენ ამ გაკვეთილის გარეშე ჯერეთი არ გეცოდინებოდათ, რომ ასეთი ადამიანები არსებობენ, ხო ესია? ასეთი გულის ტკივილის არ გეკნებოდათ და შესაბამისად ეცით რა არის, ვერ არც დაფიქრდებოდით ალბათ, იმდენ რომ ყოველი განსაცდელი ჩვენ სერიოზულად გვაფიქრებს მოცემულ სიტუაციაზე. ეს რომ არა, ეს მოვლენა რომ არ ყოფილიყო და ეს ამბავი რომ არ ყოფილიყო თქვენ ცხოვრებაში, თქვენ ხომ არ დაფიქრდებოდით თქვენს აქციელზე? არ დაფიქრდებოდით და გააგრძელებდით ესე მიამიტათ თქვენს ცხოვრებას. ამიტომ ამ ადამიანს დიდი მადლობა. დიდი მადლობა ვუთხრათ და გავუშვათ წარსულში. და ვაგრძელებთ მომავლის კითხვას. ნახოთ ახლა, მომავალში რა ხდება.
თქვენს მომავალში რა გელოდებათ წინ შემოკარგო, რა გელოდებათ წინ, აბა ნახოთ. რა გელოდებათ წინ? შევხედოთ აბა. ერთი პერიოდი მთავრდება თქვენ ცხოვრებაში აშკარად და ახალი იწყება, ახალი პერიოდი იწყება. ცოტა არ იყოს გაგიჭირდებათ ამ პიროვნების მონელება, სრული ამ სიტუაციის მნიშვნელობით მონელება და გადახარშვა ამ სიტუაციის, რაც მოხდა, მაგრამ თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი პერიოდი. ახალი პერიოდი, რომელიც იქნება სრულიად განსხვავებული, რადიკალურად განსხვავებული წარსულისაგან. ვნახოთ ეს ახალი პერიოდი რა არის და როგორია. გასაღები, ოქროს გასაღები, რომელიც თქვენია, თქვენ გეკუთვნით. თქვენ გეკუთვნით, თქვენ ამ გასაღებით შეაღებთ ახალ სამყაროში, რომელიც იქნება ბედნიერების, წარმატების, სინათლის, სიყვარულის მომტანი და პოზიტივის მომტანი. ჯერ თქვენ არიცით ეს. დაიცადეთ ცოტა ხანს. საგრალური ციფრი 2-3-იანი. ეს არის შეხვედრა ახალ ბედთან, ახალ ბედნიერებასთან, ახალ წარმატებასთან, ახალ სიხარულთან. ასე რომ შემოკარგებო, კიდევ და კიდევ ერთხელ დაფიქრდით. არ ღირს გამოკიდება ძველ, როიტყვიან, აი უკუღმართ ადამიანზე რა. არ ღირს, რომელმაც გამოგიყენათ, რომელმაც წაგართვათ ენერგიები, რომელმაც წაგართვათ ძვირფასი წლები თუ თვეები და ძვირფასი დრო და გრძნობები, არ ღირს მასზე გამოკიდება. გადააფასეთ ბევრი რამე, დაფიქრდით თქვენს თავზე, დაფიქრდით თქვენს გრძნობებზე, თქვენს საქციელზე და გაუშვით წარსულში. ისე გაუშვით, რომ უკან აღარ მოიხედოთ. თუნდაც მობრუნდეს ეს პიროვნება, მიუჯახუნეთ კარები ცხვირ წინ და განაგრძეთ ცხოვრება ახალი შემართებით, ახალი რწმენით, სიხარულით და პოზიტივით. ეს თქვენია. ეს თქვენია, თქვენი გასაღებია, თქვენს ხელთ არის ეს ბედნიერება. თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების როიტყვიან, აი კაპიტანის, რეჟისორით თუ გინდათ, რა ვიცი, ოპერატორის, სცენარისტი, ყველაფერი. თქვენს ხელთ არის თქვენი ბედნიერება. დასკრინეთ, შეინახეთ, რომ იმუშაოს ამ პროგრამამ. დაგეხმაროთ. მაგრამ მაინც ბედიც და ყველაფერი მაინც თქვენს ხელშია, თქვენი გონებით და აზროვნებით და თქვენი ნაბიჯებით უნდა იმოქმედოთ წინ ბედნიერებისკენ. აი ესეთი იყო თქვენთვის ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. მისი ფიქრები, მისი გრძნობები, რას აპირებს, მისი ნაბიჯები, ღირს თუ არა მასთან დაბრუნება. აი ეს. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ ისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება და ლაიქეთ ვიდეო ქვემოთ, დააწკაპეთ. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შემოთავაზებულ თემაზე, თქვენივე ჩართულობით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთისმფარველობა და ბედნიერი მომავალი. მომავალ შეხვედრამდე.